მინდა ყველამ ძალიან ყურადღება და ეს ჩემი სუბიექტური მოსაზრება, თუმცა ეს ჩემი სუბიექტური მოსაზრება ძალიან დიდ ძალ ინფორმაციას ემყარება რა. ტერორიზმი რა თქმა უნდა შეეცდება გეოგრაფია გააფართოვოს. ყველა მიმართულებით. მათთვის არ არის მნიშვნელოვანი პრიორიტეტული სახელმწიფო ვიღაცას დავარტყათ, ვიღაცას არ დავარტყათ. ტერორიზმა უნდა გააფართოვოს თავისი გეოგრაფია. გეოგრაფიის გაფართოების შემთხვევაში საქართველო თავისი მდგომარეობით და მდებარეობით საკმაოდ სახიფათო არეალში არის. როცა ტერორიზმი წდება ევროპას, წდება ბრიუსელს, წდება ბერლინს, ხო? საქართველო უფრო ახლოს არის მერწმუნეთ, ხო? მით უმეტეს, თუ გავითვალისწინებთ იმ პროცესებს, რომ საქართველოს გარშემო დიდი სახელმწიფოების სუყელა დაინტერესებული არიან ახლო აღმოსავლეთის პრობლემებში, პირდაპირ ჩართულები არიან, ზოგი სამხედრო ძალებით, ზოგი პოლიტიკური გავლენებით და ასე შემდეგ. პრობლემა ემიგრანტების კი არ არის ევროპაში. მთავარი პრობლემა არის კულტურული თავსებადობა მუსლიმურ თემსა და დანარჩენ ევროპას შორის. ეს არის ზეთი და წყალი. არ მოხდება არასოდეს მათი ინტეგრირება ევროპულ საზოგადოებაში. ამას აქვს ძალიან ბევრი დამადასტურებელი საბუთი. თუნდაც ის, რომ ლონდონის ტერაქტები გახსოვთ თქვენ მეტროში, ვინააფეთქა ისინი? ბრიტანეთში დაბადებულმა მუსლიმმა ახალგაზრდებმა, რომლებიც რამოდენიმე თვე წავიდნენ პაკისტანში, ისწავლეს მედრესეებში, დაბრუნდნენ და საკუთარ სამშობლოში ბომბები დაწვეს. მთავარი პრობლემა ევროპისთვის და ლიბერალური ევროპისთვის, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ, მაგრამ თავის მიმდევარი ნამდვილად არა ვარ. ლიბერალური ევროპის მთავარი პრობლემა არის, რომ ის ვერ ხარშავს და ვერ ინელებს ისლამურ თემს, რომლის რიცხვიც იზრდება ევროპაში. ვერაფრით ისინი ვერ აიძულებენ, რომ მუსლიმმა ქალებმა მოიხსნან ჩადრი, მოიხსნან თავსაბურავი. რატომ ამბობთ ვერ? ბატონ ბუბას არა. ვერა, იმიტომ რომ შეუთავ ვიმეორებ. მაგრამ რამეს გაუგებარ, სხვა არ ამბობ. სულია კულტურული დე. არავინ არ აიძულებს ამ ქალს. რას ლაპარაკო? კანონები არის მიღებული საფრანგეთში და გერმანიაში, რომ სკოლაში აღარიარონ უკვე. ბატონ, კანონებს უნდა დაემორჩილონ. მერკელის განცხადება, რომ მულტიკულტურული გერმანია დამთავრდაო, რას უკავშირდება? უკავშირდება კრახს. მეც არაფერს. მეც არაფერს, ამიტომ თავარი პრობლემა, გადაადგილება, ვის უფლება ექნება, ვის არ ექნება უფლება, ამას არ აქვს მნიშვნელობა. თავარი პრობლემა არის ისლამური თემი, რამდენად ახერხებს ევროპულ საზოგადოებაში ათქვეფას ან ინტეგრაციას, უფრო კარგი სიტყვა ეს იქნება. არ მოხდება. მე გეუბნები დაგერა ვარ ჩვენ. ეს არის თავი. ახლა და ვასრულებ. პიროვნული თავისუფლება პასუხი ევროპას. მე მაქვს ჩემი დიაგნოზი, რომელსაც არავის არ ვახვევ თავს, მაგრამ მე მაქვს ჩემი შეხედულება. ლიბერალური ევროპა თავისი ლიბერალიზმით ამ პრობლემების მომგვარებელი არ არის. ვერ მოაბამს თავს. სოციალისტები ვერ მოაბამს თავს.